აგონია თქვენ ახლა. ჩვენ თქვენ ზავით მაგ ნოდარ კედიას აღზრდილები ვართ. ბაკური ზალეკოს და მეც. და თქვენზე უკვე ესაც ვიცით მაგათი სკოლის წესრიგი. ეს სამძებრო ოპერატიული სამსახური თქვენით არ დაწყებულა და არც თქვენით არ დამთავრდება რა. რატომ გეჩხუბებით ბატონო გიზო? იმიტომ ქალბატონო დალი რომ ბატონმა გიზომ თქვენზე უკეთესად იცის რასაც აკეთებს. გასაგებია? თუ რა გონია თქვენ? აკ რაღაც ერთი საქმე რო გამოგივიდათ, გონიათ ყველაფერს შეძლებთ? ბატონო გიზო, კარგად ვიცით ვინცა ვართ. თუ ჩვენ საქმეს ვერ ვაკეთებთ, უბრალოდ აგვიხსენით, გაგვარგვიეთ. ნარკოტიკების მოხმარება, შენახვა. ჩვენზე უკეთიცით, რომ ნარკოტიკებზე რამდენჯერმე არიან შემჩნეულები. ამას დაამატეთ კიდევ ადამიანის დაჭრა, ყაჩაღობები. შაკოს მამიდას შეუვარდნენ კაფეში, მაგრამ იქ არაფერი გამოუვიდათ. შემდეგ სავალუტო ჯიხურს დაესხნენ თავს, იქაც ხელი მოეცარათ. და ბოლოს საკუთარი ძმაკაცის ოჯახი დააყაჩავეს. ხედავთ ბატონო გიზო, რამდენი რამე დაუშავებია, თქვენ კიდე იძახით დამნაშავეები არ არიანო. აბა ვინ არის დასაჭერი? ჩვენ ხომ იმას ვაკეთებთ, რასაც თქვენ გვასწავლიდით და გვავალებდით. ეთყობა ასია საჭირო. ხო მართალი ვარ ბატონო გიზო? ეხა აქ სიცილ ხახარი არაფერში ვაშია რა. ბატონო გიზო, აი ამ ჩვენ სამშობლოში ოდესმე კანონი თუ იკანონებსა? შენც რას გეტყვი? გაანებე რა, ნოდარ კედიას კანონებით და თეზისებით ლაპარაკს დავე რა, ჯობია რა. შენის მიწღარი შენ თვითონ ვინახა? აი ეს დალი მუკბა ვინახა? უმცროსი ლეიტენანტი დალი მუკბა, დაბადებული აფხაზეთში. აფხაზი, ოღონ გუდაუთაში დაბადებული მართლმადიდებელი. კარგი, დაბრძანდით, გასაგებია. არა ბატონო გიზო, რა კი შეკითხვა დამისვით, დამაცადეთ ამ უმწურავი პასუხი გაქვს. დალი გეყოფა. არაფერი არ მეყოფა კოტე. ბატონო გიზო, მე პოლიციაში თოჯინების სათამაშოთ არ მოვსულა. მესმის რომ თქვენ განყოფილების უფროსის დავალებას ასრულებთ და როგორც ჩვენი პოლკოვნიკი ბაკურ კედი ამბობს, მოსახლეობა ეჭვის თვალით უყურებს ჩვენ საქმიანობას და ამიტომ ცდილობთ არც მწვადი დაწვათ და არც ჩამფური, მაგრამ ასეთი სიტუაციიდან ვირჩება. დამშვიდი რა დამიდა. ხალხო. გაიგეთ რა. შეეშვით ამ ბაკურ კედიას. აქ მეგელაპარაკებით, გიზო ვარ. კარგი, ყველაფერს ავი გავანებოთ. აი, შენ მაგალითად. ან შენ, ან შენ, აი, ქსოლელაკში რო ცხოვრობ, რა ცხოვრებაში დავიჯერო, ერთხელაც არ მოგიწევია პლანი? მე არასოდეს. და თყვანის? რატო რა? კათოლიკობა გიშლის ხელს? კარგით, რას არც მონოება რა შურში ხო? ვა, გადამრევე ეს. ბიჭო, ხილი მაინც არ მოგიპარავს არასოდეს მეზობლის ბაღიდან, ა? ვერ გავიგე კი, მაგრამ ეგ რა შუაშია? რა არის, ა, გაუგებარე, გაიგეთ რა, რომ ყველა დაჭერა არ შეიძლება. მაშინ მაშინ მთელი ქვეყანა დასაჭერი ყოფილა და ეგ არის რა. ბატონო გიზო, დედას გაფიცებთ. აი ოთხი ქალაქში ცნობილი ოჯახებიდან გამოსული პიროვნებების ნაცვლად, ვინმე ტოლვილი ან ღარიბი და უპატრონო რომ ყოფილიყო დამნაშავე, თავიჯერო ბაკურ კედია იგივეს გათქმევინებდა. ნევა ნორმალურია. 130-75-ზე. ბევრს ამის თანაწნევა შეშურდებოდა. დღეს ასე ადრე რატომ მოხვედი? მაინტერესებდა შენი ჯანმრთელობის მდგომარეობა და იმიტომ. აბა ეხლა ხელები მაჩვენე. მეც. აი ეს. არაფერი არ მაწუხებს.
როგორ ხანდახან? რა ხანდახან? ხანდახან ის მაწუხებს. არავინ რომ არ ამყავს. მარტო ვარ. დედა მე ვინა ვარ? ხო. შენ ჩემი ლამაზი გოგო ხარ. ჩემი ნანიკო ხარ. დედა ჩემს გარდა შენ კიდე ყავს ბაკური, ნოდარი, ჩემი ლუკა და ივიკო, ბაკურის რუსიკო, მაკა, ჩემი დათო კიდევ გავაგრძელო? ეგრე ნუ მელაპარაკები. მე შენი პაციენტი არა ვარ და აყურის აწევა არ დამვიწყებია. ხოდა ძალიანაც კარგი თუ არ დაგვიწყებია. წამლებს ვა? ძალიან ბევრია. რა სიამაზეა საჭირო? ხო მართლა, 1-2 კვირით კიკე შევდივართ, ხო წამოხვალ? ბაღი? ბაღი ვის დაუტოვო? ბაღი ბაკურს, რუსიკოს. ბაკურს, რუსიკოს. დიახ. არა. ვერ წამოვალ. დედა, შენთვის ახლა აუცილებელია ჰაერის გამოცვლა. მე ბავშვებსაც გაუხარდებათ. არა. ვერ წამოვალ. ფითომ და რათაო? რა არ გიყვარვართ? როგორ არ აღწყვენია? ის რო ჩამოვიდეს. ვინის, ვინის, ნუ გამაგიჟე. მეჩხუბები. იქიმი გაწონასწორებული უნდა იყოს. დედა, გამაგებინე ვისელოდები. ვისადა? ჩემს ნოდარს ველოდები. ხო? ნოდარს ველოდები. ცოტა გამარჯობა. ბატონ გიზოს არჯველიძე თქვენ ბრძანდებით? ო, მე ვარ. საქმე მაქვს თქვენთან სერიოზული. ეხლა ძალიან მეჩქარება და ხოლმე მოდი დილით 10 საათზე. ან 11-ზე ჯობია. ეს არის ოკე, ვა ის თუ გაქვთ რა ზუმფარა და ეს გაგეწმინდა ეს. სახრახნეს. არა. მაცა. ატიორკა და შკურკა გინდა, ხო? ხო რა. ეგრე თქვი. არა. აა, ატიორკა. აა, ეს მაცა რა ქვია? უმფარა რა. დაღურ მიდი აბა. ის გამიღეთ ისე. ვიჯო, ბატოსი. რა. მალხაზასი რა. აუ, იმ პოლიციელის მამიდის კაფეში რამ შეგვიყვანადო? რომელი ალიბაბა და 40 ყაჩაღი ჩვენო ვარ? აუ, რა გვირტყეს ჩემ. მერეც გვირტყეს? მერე ბატოსი ეს. არა ღირდა. არენას ვალი ხომ მოიცილეთ? მართლა ღირდა მე მაგის დედა. ბიჭო, იმ გამოკლეულმა ბატონს დანა როგორ დაარტყა? ვინა? ბატონს დანა მე დავარტყი. ხონდ არ უთხრა, გაუტყდება. ერთი მაგის დედაც. აიგო. აიგო, რა თუიცი. ბატო თავის ბაიტის გატეხვაზე როგორ დავაფრაე? არა, ბატო ჯიგერი. საძმოსათვის არაფერი არ ამბობა. ჯიგერი. აუ, ერთი სიგარეტი მომაწევინე ახლა. აუ,
გიგით ერთი თამთა პეტაშვილი გამაშემინა რა. აა ერთი გვიროვი შიმშილებდი მაგის. ახო საცოლეზეა გიგიჭო მაგრამ. არა ხვენია ბიჭო. არ უთხრა რა, გაუტყდება. რა უნდა უთხრა მაგით? აი ხო უნდა აი ქოქოსტეს. ახო დავა. ეგ არის რა. დიდი მადლობა. ხვალთ ერთმანეთს ესე იგი, ხო? ახონეს. მოიცა, მოიცა. მოდი აქ. მოდი bale მეხა მითხარი რა გინდა. ხო. საჩქარო საქმეა მართლა რა. მე ვარ ვალერი გოდერიძე. სადღაც გამდედაც კი შურიკას მეძახის. გოდერიძე. ტატიანა ტატა ხო, ჩემი და არის. მე? ხო და. სარა საწყალი ქალი სამშულს უბლის მართ მუშ დიძიო დურაკ. ხო და რა ვქნათ? რა ვქნათ? აი, შამანა რუსები როეთქენ ჟიზნე და მუხუნია ბიდა. არი ჩემელი არა დაგახმარო. ხო და აი, იმიტომ არ მოვედი ზევით რა კაბინეტში. რაღაც მაქვს. აი, სამაცა ბომბი არ მოიგო. ბომბი არა. რაღაც მაქვს და. აა, გასაგებია. შენი დი საქმე მე არ მეხება. ზემოთ ადი. ზალიკო იკითხე ბუიშვილი. აი რაღაც არის. აი კაცია და დაგეხმარება. ზალიკო ბუიშვილი. დიდი მადლობა. აბა. მადლობა. სადა ვარ და ჯანდაბაში დროზე მეჩქარება. მე როიცოდე რა ირემი გაუშვი ახლა ხელიდან. აღარც ხელფასებია, აღარც არაფერი. შენი ქმრის პატიოსანი დედა ვატირე მე რა. ოჰო. ის არეცხი მანქანა, რა არეცხი მან. სად მივდივარ და ნერვების დასაწყნარებლად. მე დავლიე არა. გინდა გადახშეხოთ მანდაბაინს. დაწყნარდი, დაწყნარდი, რა მოგივიდა კაცო? თუ ასე გაგძლდა, მე ვანებე პოლიციაში მუშაობას თავს და ცხარში მივდივარ. დამშვიდი რა მამუკაცო. ჯანობით ნუ მელაპარაკები. აი, რა გითხარი ასეთი? დაქიქვი მანქანა და წავედი. მოკლედ ერთი კაი დათრობას ახლა არაფერი არ ჯობია რა. ხო, აი დალევის დროს ბაკურას და გიზოს ადგეგზელო არ დაგავიწყდეს რა. დარაკედიეს არ ჩემ დეპატის ვიცი რასაც ვიზამ. დალი გიზოს თავი დაანებე რა ვაფშე. მორჩი ეხა. აბა რა შეოდითო? ბაკური იმ განყოფილების უფროსია, სადაც უპრობლემოდ მიგვიღეს. გიზო ლამის მოკვდა სანამ სათქმელი გვიყო. მე რა ვქნათ ეხლა? მადლობის წერილი ხომ არ გაუგზავნოთ? შენ რაღაცა კოტე ამ ბოლო დროს ადამიანების დაცვაზე ხარ გადასული და რა იყო კონფლიქტების გეშინია თუ რა? პირიქი და რა შობია კაი კონფლიქტს ა? მithumetes როცა იცი რომ 100% დამარცხებული ხარ. იზო ლამის მოკვდა სანამ სათქმელი გვითხო. და იმა ჩვენ არავინ დაგვაჭერინებდა. რატომ? რატომ? რა წითელი კოჭები არიან? არა ძმაო, წითელი კოჭები ვარ ჩვენ და მორჩით ამ უაზრობაზარს, წავედი გეუნები. ზოგჯერ ოგიყურებთ მცხენია. აუ დალი, შენ არაფრის არ უნდა გცხენოდეს რა. შენ ხარ პოლიციელი, დალი. აბა, ადი, წავედი. მოდი დასხედი, დასხედი. მინდა დაკითხოს ადვოკატი დაესოს. რას ნერვიულობ? აა, მოძე სიგარეტა.
აიღეს ადი კეკები მაგნა გავში გამომართია. დეჟინია. არა. ის იმდა მაშინ მოდის. ჩემი. დავინდა ჩემგან. შენი და შენის თანების კარგად ყოფნა რა უნდა მინდოდეს. მოდი რა მახლა გულახდილა დავილაპარაკოთ რა. დავილაპარაკოთ. მეტი არაფერი. თუ ჭკვიანას იგინებ მეტი არაფერი. როდის გამიშვით? ეჩქარებო რა. არინდა ჩემთან ურთიერთობა. რას გულისხმობთ? შენ ჩემი უმცროსი მეგობარი იქნები. მე კიდე შენი უფროსი. თუ გვერდზე დამიდგები, ხელს არავინ გახლებს. პირიქით დაკე დაგეხმარები. ოღონ ახას ჭკვიანად უნდა იყო. რას ნიშნავს? ჭკვიანად ვიყო. ჭკვიანად ყოფნა ნიშნავს საქმეს რომ გააგებ, გამაგებინო. კიდე რაღაც რაღაცებია ახოთ. არაფერი გამოგიოთ. მე ამას ვერ გავაკეთებ. შე დებილობში. შენ აგონია ისთანაც ერთად ჩალიჩობდა დაეთრევი, ისინი რა ჩვენთან არც მაგაცობენ? თქვენ მე ჭკუას ვერ მასწავლებთ. შენ ჩემისა შენ. შენაირი გოლიმების ჭკუის სწავლებისთვის მე ფულს მიხდიან, ბიჭო. იცი ისე. თუ რა გონია რა შენი მშობლები ყოველთვის დაგეხმარებიან? თუ ბერს გაახურებს იმ მამაშენსაც გვერდზე მოგისვამ შე ჩემისა შე. რა ეხა ხვალერ ვაკედან გაგიშვა, საქმეს რომ გააკეთე, მგონია ვერ გავიგებ. აი ჩააფუტე. აი მერე. ნაღადებს დაგენსაგე. იზო ბიზნესა ნაიზეთი გულთბილი საუბარი მოგენატრება. შეიძლება ერთი სიგარეტი წავიღო. შეიძლება, შეიძლება. მიზოდე დამიჯერე და ჭკვიანაცე გავე რა. შენთვის გეუბნები. ხომ არაფერი გეწყინა ჩემო პატარა ანგელოზო? მეტყვი ყველაფერს და მოკლავს. მართლა მოკლავს. ისინი პორტუგალიაში გადაკარგული დაქნეული ქმარი თუ ნარკოტიკებით დასირებული ვალიდოლა? სიგარეტი მინდა. და ყველაფერი გულთან მიგავს. ჩემს ნაპირავს ინებებ. რა ყველაფერი გულთან ახლოს მიგავს? მარი ძვირფასო, დედამიწის ზურგზე ყოველ წამს მილიონობით წყვილი ამყარებს სექსუალურ კონტაქტს. განათლებული ცხოველი ყოფილხარ. კიდევ ერთხელ ხომ არ? ჰა? არასოდეს ვეფიქრებდი თუ ესეთი გემრიელი იქნებოდი.
მარიამ. აი, გამარი და საყვარელი რომ არ გყავდეს რა. გეფიცები ცოლად მოგიყვანდი. აი, მიტო მე ვასები. ეკლიანი ხალი ხარ, ეკლიანი. ჩემი ბედის დედა ვადირე რა. აი, კინოში ესე დროს ყოველთვის ტელეფონი რეკავს. შენი მობილურია. მესმის. შურიკა. ო. ხო. ხო, რა გინდა? რამდენი? ხო გითხარი, ფეხი არ მოიცვალო მეთქი ასე. ერთ საათში მოვალ. იქ იყავი, არც არ წახვიდე. ერთ საათში მოვალ. შურიკა შარში გაეხვია. აი, გენიოსები ყოველთვის შარში ეხვევიან რა. სასაცილო არაფერია, პოლიციაში მივიდა. შემაყოფილმა მაკაცმა მოუწყო ყველაფერი. სალიკო. ო, ზალიკო. ტატას გამო რაღაცაში გამოიჭირა და დიდი ფული მოთხოვა. რა იყო რა მოხდა? კაცონა სწორებისათვის ჭირდება. ჩვენს დაგვისხი რა. პრობლემები გაგვიჩნდა. ჩვენი პრინციპულობა უფროსობამ უზრდელობათ მონათლა. აგატა ბებია, ერთი ეს გამაგებინე. ბაგურ კედიამ 24 საათში როგორ დაადედლა გიზო სარჯველიძე. ბაგურ კედიას მე დიდი ხანია ვიცნობ. არ არის ცუდი ადამიანი. კაი ხალხს რა გამოვლევს ამ ქვეყანაზე, მაგრამ თავარია საქმე რასაკეთებენ. ზედმეტი პრინციპულობა ზოგჯერ უდანაშაულო ადამიანს ჭის. კარგი ბებო რა. შენო გაახურე რა ბიჭო რა. კაი, იძახოს, იძახოს. მე არ ვიცი გიამბეთ თუ არა. ხოიცი სხვისი ისტორიის მოყოლა ცოტა ჭორაობას გავს. თუ ყვები მოყევი ბებო რა. დაგვაინტრიგეს უკვე. გაწონასწორებისათვის ცოტას მეძდავლე. დამისხით. იცოცხლეთ. ამ 30 წლის წინათ ძალიან ცუდი ამბავი მოხდა. ცოტამ თუ იცის ამის შესახებ. ნოდარ კედიას ზედმეტმა პრინციპულობამ ბევრი ადამიანის ბედი შეცვალა. პირველ რიგში თავის საკუთარი ოჯახის. აუ, მაგისი ცოლის ამბავს ყვები. ო, ასმათის. ასე რომ ბაკურს ნუ გაამტყუნე. გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ შურიკი ბძანდებით? დიახ, თქვენ აზა, ხო მაგათ? აზა მე ვარ. მაპატიეთ ბატონო შური გამდე ხას რომ გავოდინეთ უკაცრავად. ვალერი. ადი ახ, სასიამოვნოა. გაიცანით, ჩემი მეგობარი ხათუნა. სასიამოვნოა. უცხოენების სპეციალისტია. ის უკაცრავად სახში ვერ გეპატიჟებით, უმინათ რემონტი, ის პარალელი. რემონტი გაქვს? ხო, ესე დროს რემონტის დაწყება დიდი ვაჟკაცობაა. საწუხაროდ ეს რემონტი 12 წელი არა წამოვიწყე და შე. ბატონო ვალერი, მე ვიცი რომ თქვენ დაკავებული ბრძანდებით და წუხვა რომ დროს გართმევთ. ხო, არა, თუ შემიძლია რომ ამ დაგეხმაროთ, შედავოშთ. ხო, იცით, აი თქვენი დახმარება მართლა ძალიან გჭირდება. ეს ლექციებთან დაკავშირებით? არა. სერიოზული სალაპარაკო მაქვს და ეხლა თუ შეიძლება რომ შეგხვდეთ თავისუფალი როდის ხართ. Тогда. Давайте зек. Сможете? И. Зек. Вечером. Хо. Каргит, машин зек. Зек 8 საათზე. Ай, як შეგხვდეთ. Каргит? Каргит, нахомбис. Иша. Ყავაზე ხომ არ დამეწევით? თქვენ ხომ რემონტი გაქვთ?
თანაც ხათუნას ეჩქარება, გაგვეთილი აქვს. კარგი, ეს ძალიან სასიამოვნო იყო თქვენნაირი ორი მანდილოსანის გაცნობა. ჩვენთვისაც. დაგავარილი, значит, ზეკ. ზეკ. ახლანდ. ახლანდ. ზეგამდე. ძალიან მაგარი ხარ, აზა როგორ შეიძლება? აი შურიკა თუ დავითრიე. შენ ჯარჯის დათრევა მე ნახე. ზათხარ ეხა შენ ჩვენი ფოცხვერის დასადნობად. აბარა, დავით. ჩემთან თამაშს რომ ბედავ კოსმონავტის გული ქონია ჩემო ძმაო. გიმართლებს. ერთი ორი გაგიმართლებს კიდე და მე ერთი სამი თვე გეყოფა სატრაპახოთ. მე მკაჯან. რა გითხარი? ხო, კაი, რა იყო ეს? Вообще და მოგებაც უნდა იცოდე და წაგებაც, ნო. გისმენთ. ხოვაზმ ზეგისთვის დანიშნა შეხვედრა. როგორ წამიყვანს, წამიყვანს თუ არა და მე ესე იმითო გელაპარაკებით რომ დავიღალე და აღარ შემიძლია რა. როდის დამთავრდება რით ვერ გარამოუძვერია თქვენი ვალებიდე. როდის იქნება ეს მალე? ხომ ძალიან გთხოვთ რომ მე ყველაფერს გავაკეთებ, უფრო ჩემებს თავი დაანებეთ. არაფერ შუაში არ არიან. ლევან ფოცხვერიას ველოდები. პირდაპირ მიგვირს რა, რაჯიგარი გაქვს. ამდენი ამბის მერი ასეთი ხალისით რომ თამაშობ. რაი? როგორ თუ რაი? გიზოს ამბავი, ნოდარკედიას ამბავი, ბოლო-ბოლო ჩვენი ამბავი. არ არის საკმარისი. მამუკ, მამუკ. ამით განსხვავდებით მე და შენ ერთმანეთისგან. შენ შენებურად გალიცდის მომ, მე ჩემებურად. ფსიქოლოგია სამნიაშვილო მაგარი ფაქიზი რამე. აი თვალის ჭი გაიგებ, გაიგებ, არ გაიგებ და თავში ფაგიხლია. აი ამით ნუ დარკედიას გაუმარჯოს. საღო, ახბერ. ვა, ხათუნა. აი ხა ნახე ლომების საშუალო ძმა. მაბადო, აზამ შემაჩერე. არა უშესწრო. როგორ აკეთებ? რაც ჯანგიშვილების ვირსეულო წარმომადგენელი. ლევან ფოცხვერია უკან ხომარდა გაფერილი. სამნიაშვილო, როგორც ჩვენი გურუ აგატა ბები ამბობს, უკან დახევა წაგებას სულაც არ ნიშნავს. ო. ო, ო. აი მოთხეულის შეხედვარე ბაგურკედიას სიტყვები ხომ არ გაგონდება. Thank you.
ფსიქოლოგია სამნიეშვილო მაგარი ფაქი ზირამია. წაგებაც უნდა იცოდე და მოგებაც შეუძლო.